უარესი სიტუაცია ალბათ მსოფლიოში არ მომხდარა, ესე იგი რომ ასე უპატრონოდ, ასე უყურადღებოდ, ესე იგი რომ არავინ ნადაფის გეკითხებოდეს და განგრევდეს. არ ვიცი, ალბათ პირველია, რა ვიცი. კანონი მაინც იყო ბიჭო და გლეხს ხელის შეწყობა მაინც ქონდა ცოტა. რაღაცეებს ეგეცველებოდა მთავრობა. ახლა ხმა არ გეიღო. ხმა არ გეიღო. და დეინგრევა სახლი და მივალთ მერე და ვუნაზღაურებთ. რო დევინგრევი და მოვკვდები მერე რაღაც მინდა. არა, წყალი საერთოდ არა გვაქვს, ესე იგი რა გრაფიკით, მაგრამ უვარგისი დასალევად ხან ჭიაყელა მოყვება, ხან ტალახი, მარგანეცი. იქ სადაც კერები წლობით იყო გაჩერებული ხალხის ბრძოლით და ასე შემდეგ, უკვე გამოჩნდნენ ტრაქტორები და აძლიერებენ კარიერულ გადათხრას. არავის არ ეყურება კურში. ლიშ მოთხარონ, წაიღონ, დააყენებენ გორებს, გასწორებელი არავინ არ არის. აქედან არავინ არ წასულა, ვინც თანხა აიღო. ისინი ძირითადად წასული იყვნენ აი მიტოვებული ეზოკარი რო ქონდათ და იმათმა ის მიზერული თანხა რო აიღეს, ეს საჩუქარი იყო იმათთვის. დაეთანხმენ იმას და გააფუჭეს სოფლის საქმე. არ ვიცი ჭიათურაში თქვენ ესაუბრეთ თუ არა ხალხს, ყოველი მეორე ადამიანი საუბრობს კორუფციაზე და ყოველი მეორე საუბრობს ღიად, რომ ამ კორუფციულ სქემებში იყო მათ შორის ჭიათურის მერი გივი მოდებაძეც ჩართული. არაფერი დანაშაული არ აქვს იმ კაცს, ტყუილად ჯდია. მაგის დანაშაული ყველა დასაპატიმრებლები ვართ, ყველა ჩადის მაგას, ვინც ვიდექით იქ, მაგ ყველა უნდა დავეჭიდეთ. ეს ახალგაზრდები სრულიად უდანაშაულოდ გამოკეტეს ციხეში. იმედი მე საქართველოში მაინც არ მაქვს, რომ სამართლიანი განაჩენი ვინმემ გამოიტანოს. დღეს ჭიათურა გლობალური კაპიტალის, ადგილობრივი ოლიგარქიისა და მასთან შეზრდილი სახელმწიფოს მიერ მიტოვებული ზონაა. ეს არის ადგილი, საიდანაც მსოფლიო ბაზარზე მილიონობით დოლარის სიმდიდრე გაედინება. სანაცვლოდ კი აქ მხოლოდ ნგრევა, დაცლილი სოფლები და მოწამლული გარემოა. ჯერ კიდევ 2017 წელს სახელმწიფომ კომპანია ჯორჯიან მანგანეზში სპეციალური მმართველი დანიშნა, თითქოს ეკოლოგიური კრიზისის სამართავად. მაგრამ ზიანის შემცირების ნაცვლად დღეს კერძო კომპანია უკვე უშუალოდ სახელმწიფოს მონაწილეობითა და მფარველობით მიზანმიმართულად ანგრევს ზემო იმერეთის სოფლებს. 2024 წელს არჩევნებიდან მალევე რეგიონმა ახალი დარტყმა განიცადა. კომპანიამ გლობალური ეკონომიკური ტყვეების მიზეზით მოპოვება დროებით შეაჩერა. მაღაროების ხელმძღვანელად კი რუსი ოლიგარქი მიხაილ სოცკი დანიშნა. სოცკიმ რეორგანიზაცია გამოაცხადა და 3500 თანამშრომლიდან თითქმის ნახევარი სამსახურის გარეშე დატოვა. ჭიათურაში გვეუბნებიან, რომ შემცირების რეალური მიზანი ღია კარიერული მოპოვების გაფართოებაა, რაც მანგანეცის მინიმალური რესურსებით მოპოვებას ნიშნავს. ეს ყველაფერი კი გარემოს მაქსიმალური ნგრევის ფასად ხდება. პირველი მიზანი, რაც ჯორჯიან მანგანეზის სოცკის მმართველობის და მასთან შერწყმული საზოგადოებების, ვინც კომპანიის მმართველობას დღესდღეობით წყვიტავს, მთავარი მიზანი იყო, რომ შემცირებულიყო მიწისქვეშა სამუშაო. ამათ ის კი არ აინტერესებთ, რომ ამ ქალაქიდან რაოდენობით ნაკლები მანგანუმი და მარგანეცი გავიდეს. შესაბამისად იზრდება სოფლებში უკვე შეინიშნება მოძრაობა სოცკის მმართველობის შემდეგ მოსვლის, იქ სადაც კერები წლობით იყო გაჩერებული ხალხის ბრძოლით და ასე შემდეგ, უკვე გამოჩნდნენ ტრაქტორები და აძლიერებენ კარიერულ გადათხრას. აი ესეთი უღირსი, უნამუსო მმართველი არც კომპანიას არ ყოლია, არც ჭიათურას არ ყოლია და პირიქით გვიხარია, რომ ესეთ უნამუსო საზოგადოებასთან ბრძოლა რო გვიწევს და მართლები რო ვართ, ამ სტიმულს, ამ მოტივაციას ვერ გვიკლავს ვერავინ და ვერაფერი. ჰაერში ვართ ახლა, გამოცლილია ყველაფერი დაბლა. ეს შეიძლება როდის ჩავარდება, არავინ არ იცის. კაცის შვილი პატრონი გამკითხავი არ არის რა. არავინ, აი ვის უნდა მივაკითხოთ, ვის არ უნდა მივიდეს, ან უნდა მოვიდეს ჩვენთან, ესე იგი. ეზოები სახლები დანგრეულია და დაბზარულია, ყველას აქვს რაღაცა, ესე იგი. ეს შეიძლება, ესე იგი, შეიძლება დღეს არა, მაგრამ ხვალ მოხდეს, ზეგ მოხდეს, შეიძლება ერთი თვის მერე მოხდეს, მაგრამ ესენი აღარ იქნებიან, მარგანეთს გეიწა, ვის არ უნდა მიხვიდე მე, როცა არიან, მაშინ არავინ გელაპარაკება არაფერზე და როცა რო წავიდეთ ახლა სად უნდა მოძებნო, ან უკრაინელი და ან ვინ მუშაობდა და რაღაცა ქვია. ამ 2000-იან წლებში და ამ იმაში მერე ვიღაცა უნდა მიხვიდე მერე. ამა რო გააფუჭებს კაცი მაგიდე. ა. გაპურდენია. ძველშავი, ძველშავი. ჩემი სახლიდან არის დაწყებული, სულ წასული მიწა. ვენახები, ყანები, თუ რამე იყო, დეინგრა და დეიქცა. დღეს რო არის ცხოვრება 1000 ჯერ მეტად ჯობდა ადრე. კანონი მაინც იყო ბიჭო და. გლეხს ხელშეწყობა მაინც ქონდა ცოტაი. რაღაცეებს ეგერწველებოდა მთავრობაი. ახრა ხმა არ გეიღო. ხმა არ გეიღო. არაფერი ნორმალურად არ არის. მოსაწონი ამ მთავრობას არაფერი არ აქვს. რო თქვა რომ აი ნიჩევო და აი ასე და არაფერი მოსაწონი არ აქვს ამ მთავრობას. განგრევენ და არ გეუნებიან არაფერს. არა. არც გპირდებიან თუ არა. ეს სოფელი შუქრუთია, სადაც კერძო კომპანიამ სოფლის ქვეშ ძველი და სახიფათო შახტები ხელახლა გახსნა, რომლებიც საბჭოთა პერიოდში უსაფრთხოების მიზეზების გამო დაიხურა. წლებია შუქრუთელები საკუთარი ოჯახების გადასარჩენად იბრძვიან, სანამ მათი იატაკის ქვეშ მიწა იცლება. მრავალწლიანი პროტესტის მიუხედავად, მაცხოვრებლებმა სამართალი ვერ იპოვეს. ათობით სხვა სოფელი კი დიდ, ღია კარიერებად და ველური მოპოვების ადგილადაა ქცეული. რეგიონის სრული ეკონომიკური უპერსპექტივობა კომპანიისთვის იარაღია. უკიდურეს გაჭირვებაში მყოფი ოჯახების ნაწილი იძულებულია დათანხმდეს საკუთარი კარ-მიდამოსა და მიწის დამუშავებას, მცირე კომპენსაციის სანაცვლოდ. იქ კი სადაც წინააღმდეგობა არსებობს, პოლიტიკური ინსტიტუტები, ქუჩის ავტორიტეტები, ყვითელი პროფკავშირები და ადგილობრივი მუნიციპალიტეტი ორგანიზებულად ცდილობს მის გატეხვას. ვიდექით წელიწად-ნახევარი და აბსურდი იყო სულ, არაფერი, ოდნავ ადამიანის ფასიცად არ ჩაგვაგდეს. მერე იმით შეგვაჩვიეს, რომ ნუ გეშინიათო, გამოდითო, დატოვეთ აქ ყველაფერი კოროხანიდან გადითო და იმას ვიზავთო, რა ქვია, ჩვენო დაგეხმარებითო, სოცკი მობრძანდა რუსი დაგვასვეს თავზე და იმანაც საცინად აგვიგდო. მერე საერთოდ აღარანაირი ის არა, არაფერი პასუხისმგებლობა აღარ აიღეს. ივანიშვილთანაც მივედით ოჯახში, იქ იმაში ჭორვილაში და კინწისქვრით გამოგვყარეს იქიდან სულ თოფებით და იარაღებით. ეს ყველაფერი, რასაც იხედები და რაც იხედება თვალით, თუ დახსნილია და ერთი გაზანზარება და ჩამოიშლება სულ ყველაფერი. შიში თუ ცხოვრობთ. არანაირი ყურადღება არა გვაქვს, არანაირი. ესე ძაღლის ფასი უკვე უფრო არის ახლა დღესდღეობით ვიდრე ჩვენ. ჩვენ ახლა ისე ვინგრევით უმოწყალოდ, რომ კაციშვილი პატრონი არ არის. უბრალოდ ელემენტარული დასალევი წყალი არ არის, ალბათ მსოფლიოში იქნება ერთადერთი სოფელია ეს. მოდის ტექნიკური წალი 3 საათის განმავლობაში. და ბოში რომ მივიდეს და დალიოს შეცდომით, სასწრაფო ვერ მოусწრებს, არ არსებობს ვარიანტი, ის მოკვდება ბოში. არჩევნები მოახლოვდება და დაგვაწყებიებენ ხელწერებს იმას, რომ მოვაწერიებთ ხელს იმას, რომ წყალს მოგიყვანთ, აი უი და შეივლის არჩევნები და დავიწყდებათ ყველას ყველაფერი. ვართ ერთი სიტყვის ღმერთის სამარად არჩენილი. არავინ კაციშვილი პატრონი არ არის. და დეინგრევა სახლიო და მივართ მერე და ვუნაზღაურებთ. რო დავინგრევი და მოვკვდები მერე რაღაც მინდა. დაღლილია ხალხი, აღარ აქვს ბრძოლის უნარი უკვე. იქ უკვე ვეღარ დადგები, სტრატეგიულ ობიექტად გადააქციეს. კანონი მიიღეს და მასშტაბით დაგაპატიმრებენ. მაშინაც მილიციის ძალით დავქშალეს, მთელი სამხარეო ყავდათ ჩამოყვანილი. ერთი ავტომატი რო დეეკიდნენ იქანა, ის ხმაროდა ჩვენთვის, რაც უნდათ იმდენი ხალხი. ყველა ოჯახიდან არის გადახვეწილი. აქეთ ევროპისკენ და იქიდან შემოწირულობით და რაღაცები. ბრძანიან, იკლებენ ისინი ორ-ორ კაპიკს, აგზანიან. ყველა ოჯახიდან არის თითქმის წასული. თი თუ ან ორი. ხო და ისინი არ თვითონ რა ახლა ეს ამდენი ხალხი დატოვეს უმუშევარი, 1500 კაცი დატოვეს უმუშევარი. ხო და ზოგი ისევ ელიავასკენ არის გაქცეული და ზოგი თბილისში და რაღაც მშენებლობებზე მუშაობენ და წვალობენ და ჯახირობენ ასე ამნაირად, რომ პური ელემენტარული პური ჭამ. ეს არის სხვა არაფერი არ აქვს ამ სოფელს. უღარიბესი სოფელია ყველანაირად. თვიდან თვემდე მაღაროს მუშას რატო უნდა ჭირდებოდეს ვალი აღება. არის ეს ხალხი მაღაროს მუშები ვალში გახვეულები და ელოდებიან თვიდან თვემდე ხელფასს. ჩემი ვარაუდით ალბათ რაღაცა მიზერულ თანხებში დაითანხმებენ სოფელს და ასახლებენ და სავარაუდოდ გადაამუშავებენ შუქრუთს და დაანგრევენ. ალბათ. რა ვიცი, იმდენი რამე გაიარა ამ ხალხმა, არ არის გამორიცხული კი რომ დაეთანხმონ მარტივად და ისედაც ისეთი გზებით მიდიან, რომ კიდე გაყოფენ სოფელს შუაზე და რა ვიცი, ისევ დაპირისპირება იქნება ალბათ სოფელში, ერთი ერთ აზრზე დარჩება, მეორე მეორე აზრზე და ნახევარი სოფელი ქვევით ვიდექით, ვაპროტესტებდით, ნახევარი სოფელს შეპირდნენ, რომ აი თქვენ გადაგიხდით და უნდა დავეშალეთ და ჩამოიყვანეს სოფელი ჩვენც დასაპირისპირებლად მოიყვანეს მუშები, მოიყვანეს პოლიცია, რა ვიცი, რამდენი რაიონის იყო პოლიცია, არ ვიცით და ესე კორდონს აკეთებდნენ, რომ მუშები შეეყვანათ. საჩვენოდ რო არაფერი ხდება, ამას კი ვხედავთ. თავის თავზე მოირგეს ყველაფერი და რა ვიცი, ვეღარც პროტესტს და ვერაფერს ამ ეტაპზე ვერ და იმედია სოფელი მოვა გონზე, რომ ერთად უნდა შევიკრათ და ერთად მერე იქნებ რამე გამოგვივიდეს რა. 39 წელია ერთ ადგილზე ვცხოვრობ და თქვენ ხო წარმოგიდგენიათ ეხლა ეს რა არის, სადაც ჩემი შვილები გაიზარდნენ, თამაშობდნენ, დარბოდნენ, ეხლა შვილიშვილები იგივე და კარგსაც მიჩვეული ვართ და ცუდსაც ამ ადგილზე და აბა როგორია ახლა ამის დატოვება. შეიძლება უკეთესი პირობები შემომთავაზონ, მაგრამ იქნებ ვერ ვეგუები ამ ყველაფერს. მე მაინც ჩემი მირჩევნია. ეს სოფელი ზოდია, სადაც მიუხედავად კომპანიის შანტაჟისა, პროტესტი მაინც გრძელდება. ზოდში ჯორჯიან მანგანეზი დღემდე აგრძელებს სოფლის გათხრასა და ღია კარიერული წესით მოპოვებას. სამწუხაროდ მოსახლეობის ნაწილმა მისცა ნება ქვეკონტრაქტორ კომპანიას, რომ შემოსულიყო და ეწარმოებინა ღია კარიერული წესით მანგანუმის მოპოვება. ქვეკონტრაქტორი კომპანია ერთის მხრივ მოსახლეობასთან ალაგებს სიტუაციას, რომ შევიდეს და მოიპოვოს მანგანუმი, მაგრამ მეორეს მხრივ ჯორჯიან მანგანეზი არის პასუხისმგებელი, რომ გასცეს ლიცენზია კონკრეტულ ადგილებზე. აი აქ თქვენ ეხა ხედავთ არის გზა, ამ გზაზე არის ინფრასტრუქტურა, აპირებენ რომ ვთქვათ, აი ეს გაზიფიცირება მოხდეს მოსახლეობის, ასევე არის წყლის მილები და ინტერნეტი. გზიდან სულ რაღაც 5-10 მეტრის რადიუსში დაიწყეს ღია კარიერული წესით მანგანუმის მოპოვება, რაც არის არ ვიცი, აი უბრალოდ უნდა დაიგუგლოს და ინახოს სისხლის სამართლის დანაშაული. დარწმუნებული ვარ, რომ არანაირი კვლევა არ ჩაუტარებიათ გეოლოგიური. მოგეხსენებათ, რომ მეწყრული ადგილი არის, წითელ ზონაში არის, თუ ნახავთ გარემოს დაცვის ეროვნული სააგენტოს 2020-21 წლის ბროშურას, იქ ნათლად ჩანს, რომ ზოდი არის ერთ-ერთი ადგილი, სადაც მცოცავი მიწაა. აქტიურად 20-20-დან დაიწყო, ამ 20-20-დანვე პროტესტი იყო და ის რომ აქამდე ესე შენარჩუნდა, ალბათ აი ამ ლოკალური პროტესტების გამო შენარჩუნდა, თუმცა ხელფეხი გაეხსნა როგორც კომპანიას, ისე ხელისუფლებას, სადაც ვთქვათ, ადამიანები დაჭერილი არიან და სამართალს ვერ პოულობენ, აგერ ოთხი მაღაროელია დაჭერილი, ერთი არ არის მაღაროელი, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს, სრულიად უსამართლოდ, ხო? და დღემდე ციხეში არიან, ჭიათურაში ნათლად ჩანს აი ეს დეპრესიული ფონი, ქალაქი დაცლილი არის. იცი რა, ანუ აი ეს ნიჰილიზმი არის დიდი. თითქოს ხელი ჩაიქნია ყველამ, რომ არაფერი არ გამოდის. ათასობით ადამიანი ან თბილისში მიდის, თბილისიდან საზღვარგარეთ, სოფლებში აი ხა რო დავიაროთ, ხო, თითო უბანში, ალბათ ორ-სამ ოჯახს თუ ნახავ ისიც მოხუცებულებს, რომლებიც ადგილზე არიან და ცხოვრობენ. შესაბამისად, ძალიან რთული მდგომარეობა არის. განსაკუთრებით ივლისის, აგვისტოს და სექტემბრის პერიოდში ზოდშიც არის წყალი გრაფიკით და ეს წყალი არის ტექნიკურ წყლად გამოცხადებული. ანუ ტექნიკური წყალი რას ნიშნავს? დასალევად გამოუსადეგარი არის და ჯანმრთელობისთვის სახიფათო რა. მოითხოვს მილიონობით ლარს და ბიუჯეტში ეს თანხა არ არის განსაზღვრული, რომ შეიცვალოს სათავე ნაგებობა. შესაბამისად, ბიუჯეტიდან ეს თანხა არ არის ეხა ჯორჯიან მანგანეზი ამას არ გააკეთებს, ის კი არა, ხედავ ყველაფერს ანადგურებენ, ხო? შესაბამისად, ამ მილიონებს უბრალოდ ესე მათთვის ჰაერში არ გაისრვიან. მათთვის ეს ჰაერში გასროლაა თანხის. მარადგამგებელი არის ბატონი გივი მოდებაძე, მოყოლებული სააკაშვილის პერიოდიდან ის მუდმივად იყო ყველა ხელისუფლების პერიოდში, ასე ვთქვათ, წამყვან თანამდებობაზე თუ პარტიის წევრად. შესაბამისად, მისთვის არ აქვს მნიშვნელობა არანაირ იდეოლოგიას, ის მთავარია იყოს ბიუროკრატიაში, მთავარია კომუნიკაციობდეს ჯორჯიან მანგანეზთან და რაღაცა, ასე ვთქვათ, მიიღოს წილი იმ თანხებიდან, რა თანხებიც აკუმულირდება განადგურებული სოფლებიდან ჯორჯიან მანგანეზში. შუქურთის პროცესის აქტიური მონაწილე გიორგი ნეფარიძე 2025 წელს ჭიათურაში მიმდინარე აქციების დროს საპროტესტო კარავში მერაბ სარაელიძესთან, არჩილ ჭუმბურიძესთან და თენგიზ გველესიანთან ერთად დააკავეს. სასამართლომ მაღაროს დირექტორზე თავდასხმის ბრალდებით გიორგი ნეფარიძეს და მერაბ სარაელიძეს 6 წლითა და 3 თვით, ხოლო თენგიზ გველესიანს და არჩილ ჭუმბურიძეს 4 წლითა და 3 თვით პატიმრობა შეუფარდა. ეს არ ყოფილა ჩვეულებრივი სასამართლო პროცესი. ჭიათულებისთვის ეს იყო საჩვენებელი დასჯა. ქართული ოცნების ხელისუფლების მესიჯი ნათელია. ვინც საკუთარი სახლის, ოჯახისა და უფლებების დაცვას გაბედავს, მას ციხე ელის. პატიმრობა იქცა იარაღად, მთელი რეგიონის დასაშინებლად, რათა წინააღმდეგობის მუხტი საბოლოოდ გაქრეს. ამ სოფლის საწინააღმდეგოდ გააკეთეს ყველაფერი, თუ არა არაფერი დანაშაული არ აქვს იმ კაცს, ტყუილად ჯდიდა ის. დასაშინებელი იყო ყველაფერი. დააშინეს ხალხი. ეს მოხდა, მეტი არაფერი, თუ დანაშაული არაფერი არ აქვს. არაფერი არ შეუდენია მაგის ფასზე. მაგის დანაშაული ყველა დასაპატიმრებლები ვართ, ყველა ჩადის მაგ ვინც ვიდექით იქ, მაგ ყველა უნდა დავეჭირეთ. რატო სკოლაში ამას გვასწავლიდნენ და უმაღლეს სასწავლებლებში და იმაში უნდა დეიცა შენი ოჯახი და შენი ოჯახის სიწმინდე და ის არ შეძლებულა თურმე ეს. იმას რა ვარც უნდა ისე გააკეთებს. არ შეგიძლია შენ თურმე რო დეიცა შენი ქონება და შენი ოჯახი. ეს სად ხდება ეს? მოაწყვეს მერე, რა ვიცი რა მოაწყვეს. ჩემ აზრი არა ვარ რა გააკეთეს მე. რაც უნდოდათ ის მოაწყვეს. ქონათ გეგმა რომ გიორგი და ის ბიჭები რომელიც აქციაზე ცოტა სიმართლეს ლაპარაკობდა და კანონიერად ითხოვდნენ ეს ხალხი მოუსვეს ხელა და იჭირეს. გინდა თუ არა მიაგიყვანეო გიორგისო ეუბნები ერთ-ერთ სასამართლოზე კაცო. მე წაგიყვანე შენეო და დაგიძირემეო. გიორგი ბიჩერებია და ეუბნება კაცო. შენ დამია მე არ დამინახი ხარ, არ ყოფილხარ ჭიათურაში შენ. შენ ხარ ცრუ მოწმეო და რატომ მე საკადრო ცრუ მოწმე ხარ. მოსამართლე სულ გაგდო სასამართლოდან. მოწმე ყავდათ ისეთი მოყვანილი, გიორგის საერთოდ რომ არ იცნობდა. დაუსვა ადვოკატმა შეკითხვა, რომ დაადო ხელი გიორგის, რომ გიორგი დაარტყაო, აბა გიორგიო რომელიაო ამოიცანიო, უთხრა ადვოკატმა, რომ დასვა შეკითხვა და დაადო გველესიანს ხელი. ამ დროს გიორგი პროცესს საერთოდ არ ესწრებოდა. თუ ის იცნობდა გიორგის, ის ხომ უნდა ეთქვა იმას, რომ პროცესს არ ესწრება და არ, საერთოდ არ ქონდა არც ერთ ბრალდებულს ის არ იცნობდა, ისეთი მოწმეები ყავდა. მოვიდოდნენ იქ, რასაც დაარიგებდნენ, ამბობდნენ და ოფლს იწურავდნენ სიმწრისგან ტყუილს რო ამბობდნენ. გამწარებულები იყვნენ საწოდავად და იმასაც ვერ ამბობდნენ სრულად, რასაც ეუბნებოდნენ რომ უნდა ეთქვათ, იმიტომ რომ ტყუილს რომ ამბობდნენ. აი ამ ჩვენებებით მიუსაჯეს მაგათ არანაირი მტკიცებულება, არანაირი ვიდეო მტკიცებულება, არაფერი არ გააჩნიათ საერთოდ. არანაირი მაგათმა არც პატარა ბავშვიანი ოჯახები გაითვალისწინეს, არც მოხუცი და ავადმყოფი მშობლები, არც არაფერი. ეს ახალგაზრდები სრულიად უდანაშაულოდ გამოკეტეს ციხეში. იმას ნათქვამი თუ უნდა გაითვალისწინონ, აქეთაც ხო უნდა მოусმინო მეორე მხარე რას ამბობს. თუ სიტყვა ჭრის. თუ სიტყვა ჭრის და სიტყვაზე უნდა ენდო. ერთ მხარეს, მეორესაც ხო იგივე ანალოგიური უნდა გაკეთდეს მეორე მხარიდანაც, მაგრამ იმ მეორე მხარის ნათქვამი არავის იქ არაფერი არ აინტერესებდა. მე ისეთ დღეში ვართ, ორივე ცოლ-ქმარი, 72 წლის არის ჩემი მეუღლე, 48 წელიწადი იმუშავა მაღაროში. არანაირი განსხვავებული იმის მიუხედავად, რომ ეს ძალიან მძიმე შრომით პირობებში მუშაობდა, არანაირი განსხვავებული პენსია, ჩვეულებრივი პენსია აქვს, ქონდა სხვასთან, გარდა ამისა, 70 წლის რომ გახდა ეხლა აქვს ცოტა განსხვავებული, მეტი არაფერი. ჩვეულებრივად ეს რომ მოვიდა ჩვენი ბატონი ბიძინა ივანიშვილი, შეგვპირდა რომ მეო მაღაროელებო, თქვენ მოგიკვდეს ჩემი თავიო, მე ყველანაირად ვიციო მდგომარეობაო, მაღაროელის შვილი ვიყავიო, მშრომელის შვილი ვარო, თქვენ მოგაქცევთ ყურადღებასო, პენსიაც მაღალი იქნება, ყველაფერიო, მაგრამ ეს ჩვენთან არაფერი არ ჩანს. აი ჩვენნაირ ფენის ხალხთან, პენსიონერებთან და მშრომელ ხალხთან არ ჩანს და თავისთავად ჩანს ყველაფერი რა ხდება. რა ხდება ამ დანაშაულს ჩადიან ძალიან ბევრს ეს ჩვენი მთავრობის წარმომადგენლები, პრემიერ-მინისტრები იყვნენ, თუ ვინ იყვნენ, კორუფციებში არიან გახვეულები ყველანაირ საქმიანობაში და ჩემი შვილი ასე დაისაჯა ამდენი წლებით და უმრავლესობას არც სჯიან და არც არაფერი, მარტო ჯარიმებით უშვებენ და იმდენი აქვთ იმათ ნაშოვნი და მე შვილის რჩენაც მიწირს ციხეში რომ შევინახო ჩემი შვილი 495 ლარით ჩვენც უნდა ვირჩინოთ თავი და ჩემი შვილიც ციხეში უნდა შევინახო. არც ეს არავინ არ გაითვალისწინა და არც არავის არ აინტერესებს უდანაშაულო რომ არის ჩემი შვილი თორე დამნაშავე რო იყოს კიდე ჰა ძალიან. გული მწყდება ძალიან, გული რომ არავინ არანაირ ყურადღებას, არც არავინ კითხულობს, არც ადგილობრივი გამგეობა და არც არავინ საერთოდ. ძალიან ისეთი მასში ვართ, დაჩაგრულად ვგრძნობ ძალიან თავს, რასაც იტყვია, რაც ქვია, დაჩაგრულად ვგრძნობ თავს ძალიან. მიუხედავად პოლიტიკური შანტაჟისა, კომპანიის, სახელმწიფოს, წვითელი პროფკავშირების ერთობლივი ძალისხმევისა, ჭიათურაში პროტესტი კვლავ გრძელდება. პროტესტი არსებობს ოჯახებში, რომლებიც წინ უდგებიან კომპანიის თავნებობას. ის არსებობს ქალაქის ცენტრში, სადაც მაღაროელები თვეებია საპროტესტო კარავში რჩებიან და იბრძვიან თანამებრძოლების ციხიდან გამოსახსნელად და უკეთესი, უფრო სამართლიანი ცხოვრებისთვის. გამარჯვება შესაძლებელია თუ ჭიათურა ისევ ერთად დადგება.